დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის მეოთხე კვარტალში 2022 წელთან შედარებით 15%-ით გაიზარდა. მონაცემები საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გამოაქვეყნა. საქსტატი წერს, რომ ზრდის ტენდენცია 2018 წლიდანაა შესამჩნევი. ერთია ოფიციალური სტატისტიკური მონაცემი, თუმცა მეორე ის, რასაც დასაქმებული მოსახლეობა ამბობს. გამოკითხულთა უმრავლესობის თქმით, დაბალ ხელფასზე უფრო მწვავე პრობლემა არასტაბილური სამსახურებია. Საქსტატი ამბობს, რომ გასული წლის ბოლოს დაქირავებით დასაქმებულთა ხელფასები საშუალოდ 15%-ით გაიზარდა. სტატისტიკის სამსახურმა გამოყო ის სექტორები, სადაც 2023 წლის მეოთხე კვარტალში ანაზღაურების ყველაზე კარგი ზრდა დაფიქსირდა. პირველ ადგილზეა ინფორმაცია და კომუნიკაციების სექტორი, საშუალოდ 4300 ლარიანი ხელფასით. შემდეგია საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობები ხელფასის 20%-იანი მატებით. მას საშუალოდ 3000 ლარიანი ანაზღაურები სამშენებლო სექტორი მოსდევს და მეოთხე პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები ხელფასის 19%-იანი მატებით, რომელიც საშუალოდ 2900 ლარს შეადგენს. ხელფასი კიდე კიდეც როგორია ახლანდელი პირობები საქართველოში, თუ გინ პროდუქტთან დაკავშირებით, ქიასთან დაკავშირებით და ხელფასი არის არასტაბილური და გადასახადები არის ზარდი. ხელფასი არის ნაკლები. მომატებით არანაირი. ანუ სამუშაოები არის, კი იცით როგორი დატვირთული, მაგრამ ანაზღაურება არის სამუშაოსთან შედარებით ნაკლები. არც თუ ისე მზარდია დღეს საქართველოში ხელფასის რაოდენობა. ჩემი ხელფასი ბოლო თვეების განმავლობაში გაიზარდა, თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ მარტო ანუ ერთეულებით არ განისაზღვრება და უმრავლესობის მხრიდან თუ ვიმსჯელებთ, არ არის მზარდი. კი, შვილი უფროსი კერძო სტრუქტურაში მუშაობს, არის დასაქმებული. ეზრდება თუ არა ხელფასთან ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში? არა, არა, ხელფასი არ ეზრდება. ეკონომიკა ძალიან დაბალ დონეზეა საქართველოში და ძალიან დიდი გაჭირვება. მე ვარ მასწავლებელი და ჩემი ხელფასი შაშანდათა შედარებით მომატებულია. დი. ანუ საჯარო სტრუქტურაში. დი. კერძოშიც. ორივეში და მომატებული მაქვს ორივეში. ამ ეტაპზე. ეს მხოლოდ ოფიციალური სტატისტიკაა. ქუჩაში იშვიათად იპოვით ადამიანს, ვინც ამბობს, რომ ხელფასი იმაზე მეტი აქვთ, ვიდრე პირობითად 6 თვის წინ. ამბობენ იმასაც, რომ მათი ყოველთვიური სარგო იშვიათად სცდება სამნიშნა რიცხვს. უცვლელია? კი, უცვლელია. არაფერი არ შეცვლილა. რა ხდება ოჯახის წევრთან? სამსახურის ხელფასთან დაკავშირებით? რაც მუშაობენ, უცვლელი ხელფასი აქვს ყველას. არავის ნამატი ხელფასზე არ აქვს. როიც ესეა. იანვრიდან კი უნდა შეცვლილიყო რაღაცები, მაგრამ ცვლილება არაა. ისევ იმ ხელფასებზე ვარ. ამჟამად დაიწყო ერთი თვე და ეს არ დაკე. ერთი თვე, რაც სამსახური დაიწყო თქვენ? სხვა სამსახური, კი. სადაც მანამდე მანამდე არა დაბალი ხონდა. წინა წელს. წინა წელს ერთად სტაბილური პარაზღაურობა ხარ? საჯარო უწყებაში ხარ? კერძო. კერძო სექტორში. და საშუალოდ რა რაოდენობის ხელფასია? 1000-დან 1300-მდე, ნახოთ. კერძო სამსახურში არ იზრდება, ხელფასი არ გაზრდილა ნამდვილად, ანუ წლები ამუშაობენ ისინიც, უფრო მეტი წლები და სტაბილური ხელფასი აქვთ, ანუ რამდენიც გქონდათ პირობითად 500 ლარი, აქვთ 500 ლარი. კი, უმუშაო. ხო, ანუ რამდენი ხშირად მზარდია ხო? ხშირად არა, მაგრამ ნორმალურია ჩემი ხელფასი. კერძო სექტორში ხარ თუ საჯარო? კერძო. კერძო. და როდის გაგეზარდათ ბოლოს ხელფასი? ერთი წლის წინ. წელს გაგეზარდათ და საშუალოდ რა, აი თქვენ სადაც მუშაობთ, საშუალო ხელფასი როგორი? 1000 ლარი. ხოლოდ მეუღლეა დასაქმება, მეტი არა. როდის გაგეზარდათ ბოლოს ხელფასი? სადღაც ერთი თვის უკან ალბათ. ნუ ხდება 2 წელიწადში ერთხელ. კერძო სამსახურშია თუ საჯარო? კერძოში. და საშუალოდ რა არის ხელფასი იმ სფეროში, სადაც თუ საშუალო 2000 ლარამდეა. დასაქმებული არ ვარ ამჟამად. ბავშვები მყავს და სახლში ოჯახში ვარ, ვიმყოფები. არ მუშაობ. არ მუშაობ. ჩემი მეუღლე კი მუშაობს და გაზრდის რა მოგახსენოთ, ახლა გაზრდით, სადმე არის ზრდება ისე ხელფასი, რომ ნორმალური შემოსავალი ქონდეს ადამიანს. ან ბოლო 6 თვის განმავლობაში არ მომატებია? არა, არა. ჯერ არ გამზრდე. ჯერ არ გამზრდე. დაახლოებით რამდენი ხანია მუშაობ? ერთი წელი. ამ ერთი წლის განმავლობაში არ მომატებულა?
ვერ გაგვეზრდება ხელფასი, რომელიც საერთოდ არ გვაქვს, აღნიშნავენ რესპონდენტები. ანუ ადამიანების სამუშაოს არარსებობა ბევრად აწუხებთ. დღეს გაცილებით ბევრი შეგხვდა ისეთი, რომელიც ოჯახის წევრის შემოსავალზეა დამოკიდებული. არა, ნამუშავოთ სახელმწიფო სამსახურში. სახლში კერძოდ, რეპეტიტორი ვარ. ჩვეულებრივად, რა ვიცი. არ მიმუშავია არც მე და არც ჩემს მეუღლეს რამდენიმე წელია. აი მუშაობასო დავიწყებ, მერე შეგეხმარებით. არა. არაზრდებათ პერიოდულად. როგორც პენსიონერ 20 ლარი მომემატა, მაგრამ 200 ლარი სწამლებს წყიდულობ ყოველთვის, რომ არაფერია და ძალიან საშინელი ფასებია. ყოველდღიური. Ну, какая компания, как. როდის გაიზარდა ბოლოს ხელფასი? და ხშირად ეს. აუ, დიდი ხნის უკან ძაან. არა, ხშირად სამწუხაროდ არა. აი, ბოლო 6 თვის ან 1 წელს განმავლობაში არ მომატებია. არა, სამწუხაროდ არა. არა აზროს. არ მუშაო. არ მუშაო. ბეზენიგიო. მე უყვა ხახას ჩამოვიდა საყვარეთიდან და ჯერჯერობით ეწევს. იმედი აიპოვეს ესეც როგორც მას მოსწას. ანუ გამოდის რომ სამსახურის პოვნა უფრო დიდი პრობლემა ვიდრე ცალკე ანაზღაურება. როი პოვი სამსახურს, უნდა ღირდეს შრომადის ანაზღაურება. როცა დილიდან გადიხარ და საღამომდე მუშაობ, ისდენი უნდა მიიტანო ოჯახში, რომ ღირდეს ოჯახსთვის საკმარისი იყოს ყოველ შემთხვევაში. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ წარმოდგენილი ოფიციალური მონაცემებით, თბილისისა და მცხეთა-მთიანეთის შემდეგ ყველაზე კარგი სახელფასო მაჩვენებლები აჭარაში ფიქსირდება. ჩვენი მცირე გამოკითხვის გათვალისწინებით, ეს კიდევ უფრო ცხადყოფს, თუ რამდენად მძიმე მდგომარეობაა ქვეყნის დანარჩენ რეგიონებში.